მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ თბილისში, ჯიქიაზე და მაქვს მაგარი ბინა გასაყიდად. მოდით დავიწყოთ რუმტური. პირველი რაც გვაქვს, ეს არის აივანი და ასეთი ლამაზი ხედი. ნახეთ რა ლამაზი ხედი გვაქვს. ეხა შევდივართ ჩვენ მისაღებ ოთახში, შემობრძანდით. ნახეთ რა ლამაზი სივრცეა, თეთრი კედლები, ასეთი დივანი, მაგიდა და საჯდომი სასადილ ოთხი სკამი, თავისი სამზარეულო ჩაშენებული დუხოვკა, პლიტა, გამწოვი, მაცივარი, ჭურჭლის საერცხის მანქანა, ტელევიზორი, კონდიციონერი, ცენტრალური გათბობა, არის ამ სახლში ყველაფერი. გვაქვს ორი საძინებელი, ერთი სველი წერტილი შემობრძანდით, დუში ტროპიკული, ტუალეტი, ნიჟარა, საერცხის მანქანა. ეს არის პირველი საძინებელი, შემობრძანდით. შეიძლება იყოს თქვენი საძინებელი, შეიძლება ბავშვის საძინებელი. გააჩნია როგორი ოჯახი ხართ. აქედან გადავდივართ დიდ აივანზე, რომელიც აერთებს ორ საძინებელს. აქედან მოდით შევიდეთ იმ ოთახში და ვანახოთ მეორე საძინებელი, წამობრძანდით. ეხა განახებთ მეორე საძინებელს. ეს არის ასეთი მეორე ნათელი საძინებელი, ძალიან დიდი, მყუდრო და გადავიდეთ ეხლა ისევ იმ მისაღებ ოთახში. შემოვდივართ მისაღებ ოთახში. მეგობრებო, ეს ბინა იყიდება პოლიტკოვსკაიაზე, ჯიქიაზე. არის ორი საძინებელი. თუ მოგეწონებათ, მომწერეთ ჩატში და მე გაჩვენებთ პირადად. დიდი მადლობა.